ბიჭო, გაიგე? მოდი მომეხმარე კაცო, მოდი. გაიგე რას აწერე? რაო? გაჭი კაცო, მე შოკი 25 ლარი რაღა უნდა დაგვრჩეს 20 მე შოკით 25 ლარი, გიჟები ხო არ არიან? 25 რა ამბავია კაცო? გიჟები არიან ესენი ბიჭო. მოიცა კაცო, ეგ მე წასაკითხად კი არ მოვიტანე კაცო. ეგ არის ქუდი. ბიჭო, რა ქუდი? ეგ არის ქუდი კაცო. ქუდი არა ის არის. ქუდი აბა ეს რა არის? ქუდი არის მომიაქა. რა ქუდია ბიჭო? მოწი თავი. დაიკავე ხელებით ესე. აა რა გინდა გიხტება? შვენიერია რა გინდა იყოს ეგრე. მოდი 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 ჩქარ თუ მოვა ეხა ის კაცი და დაიწყებს რაღაცას. ქუდი არა ის არის. რა გინდა რა? ფული გამოართვი? ვისა? იმას გამოართვი ფული? რა ფული გამოართვი? ფული არა ის გამოართვი. რა ფული არ მოვა გამოართვი? ბოლოს მოგცემ თუ გითხრა. რა ფული არ გამოართვი? რო დაგინახე რომ ფული გამოართვი? რა ფული გამოართვი? ფული არა ის. როგორ არ გამოართვი? გამოართვი, პროსტა ვნახე ის 20 ლარიანი ნანახი არ მქონდა და გამოართვი. რა 20 ლარი? მე მივეცი ისე კაცო, ფული არა ის გამოართვი. მე რატო არ მანახე? შენ ხო გქონდა ნანახი, რა გინდა? რა მქონდა ნანახი, რატო არ მომესმე ფული? ფული რატო არ უნდა მუშ? შენ ხო გქონდა ნანახი, რა მე არა გინდა? მქონდა ნანახი და შენ როგორ არ მქონდა, ხო განახე იმ დღე? რა მანახე? რომ მომცა ხო განახე, განახე რა რომ მომცა კი არა, მიდი რა ეხლა. ქაფჩა სად არის? ჰა? ქაფჩა. ქაფჩა იქ არის, რა ქვია იქ? სამზარეულოში არის ქაფჩა. შენ ვერა ხარ, ქაფჩ სამზარეულოში ქაფჩას რა უნდა? აბა დანი არ დანა არ იყო და ის კარაქრით წამესვა კაცო. დანა სად არის? დანა ეხლა უნდა მოვჭრა აქა, დანა მომიტანე მიდი დანა. დანა ეგ იმ ცემენტის მეშოკშია. რა უნდა ცემენტის მეშოკში დანას ბიჭო? და რითი გამეხსნა, ვერ ქაფჩა არ იყო და. დანას რა უნდა ცემენტის მეშოკში? იმას ქაფჩას რა უნდა? რა უნდა ქაფჩას რა უნდა? დანას რა უნდა? არა, ქაფჩას რა უნდა? ქაფჩას რა უნდა? დანას რა უნდა? დანას რა უნდა? დანას რა უნდა? რა უნდა? ქაფჩას ქაფჩას. კაცო, მოიცა, დანა არის ჩემი და ქაფჩა არის შენი. დანას რა უნდა? დანას რა უნდა? დანას რა უნდა? ქაფჩას რა უნდა? შე ხო ეგრეა. ხო, ეგრეა. მოვა ეხა ის და დაიწყებს კიდე იმას, რა ქვია. ბიჭო, ეს კედელი რა ოკრო-ბოკრო გიქნია, რა უარგისი ხარ კაცო. რა გინდა რა? არის ეს? აჰა, უყურე, უყურე, რა არის? რა გინდა? გამოდი. რა გინდა? რა არის? მშვენიერია, რა გინდა, ჰა? რა არის მშვენიერი? რა გინდა? ზოგს უყვარს ოკრო-ბოკრო, ზოგს ოკრო-ჩოგრო, ზოგს მე რა ვიცი იმას რა უყვარს. მოვა და ჰა, გაუსვი ხელი ჰა. კარგი რა ბიჭო, რა არის? ოკრო-ბოკრო, შაქარი აქ იზედაც, კაც მაგის ნერვება გინდა? რა გინდა ბიჭო, თვითონ მოვა თავის გემოზე გალესავს მერე, რა გინდა? რას გალესავს? ნუ მე მიდი რა, მიდი რა. უარგისო შენ. გამარჯობათ ბიჭებო. ხო, გამარჯობათ. ხო, გამარჯობათ. ბოდიში დასმული ვარ რა. როგორ ხართ? მუშაობთ? მუშაობ ხო, აბა. აი ხალხი ხართ, კაცო. მოგწონთ ხო? ძელი დღეა დღეს დილიდან მოსულებია კუკმარჩა. ბიჭო, ეს კედელი რატოა გადახრილი? რომელი? რომელია ეს კედელი? ესა? ხო, ესა. რატოა ეს გადახრილი? გადახრილი არა ის არის. როგორ არა გადახრილია შეხედე? რა გადახრილია კაცო იცი? გადახრილია როგორ უნდა კაცო? ბიზნეს კოშკის გადახრილია, მაგრამ გადარეულია სოფლი. ე, მაგარი ხარ, ე, ხო, რა ვიცი ახლა ბაღის სპეციალისტები თქვენ ხართ, თქვენ უფრო იცით. არა კაცო, ჩვენ ის არ მომისმინეთ ახლა. რო გთხოვეთ რომ ის ბუხარი. ჰა? ბუხარი გააკეთეთ, სადა ბუხარი? ბუხარი, ო! ხო, ბუხარი სად არის? ბუხარი. ცეცხლი რომ დაანთო? ხო, ცეცხლი რო ინთება ბუხარი, რა. ცეცხლი რა, თუ გინდა, აა, ცეცხლი აქ დაანთე ამ კუთხეში რა, ცი. აქ რას ამბობ შენ კაცო რა? გინდა აქ დაანთე, გინდა იქ დაანთე ცეცხლი. აქ რო ცეცხლი დავანთო, მერე კვამლი ხო გამკვიდავს, სადაა კვამლი სად გავა კაცო? ე რა? ფანჯარა? ფანჯარაში გავა კვამლი კაცო. აქ გინდა გავა. აა, ფანჯარაში გავა? ხო, თუ არ გავა კიდე, ისე გადავაკეთებთ რომ იღებოდეს ეგა. აა, ფანჯარაში გავა? ხო, რა, მშვენიერია. მოიცა კაცო. აქ აივანი რო იყო რა უყავით ეს? რა აივანი? აივანი სად წაიღეთ? აივანი მოვანგრიეთ კაცო. რატო მოვანგრიეთ აივანი? რატო და უსაფრთხოების მიზნით ჯერ გული გამიხტა რო გადავიხედე კაცო. ხო, ცუდად რა რაღაცა ბურთი გადაგივარდეს. ან შპილკა გადაგივარდეს, სად მიდიხარ კაცო? მოვანგრიე და უსაფრთხოდ იქნები ეხლა შენ. ჩვენ არ მოგაწყვეტ ეს ისეთი ბიჭი არის. ისეთ კაცთან არის ნამუშევარი რომ სპეციალისტები თქვენ ხართ, თქვენ უფრო იცით რა ვიცი ხო, რა ჩვენ მაგრები ვართ აბა. არ მოგატყუებს ეს. ეს ნაგავი გაგიტანიათ კაი ხალხი ხართ. ხო, ნაგავი რაც იყო სულ ყველაფერი ჩამოვფხიკეთ, ეს სულ ყველაფერი და იქა. სამზარეულოში გავიტანეთ მთელი ნაგავი. სად კაცო? სამზარეულოში იქ რა. სამზარეულოში რა უნდა ნაგავს კაცო? კაცო, შენ მე გამაგიჟებ რა. რა გაგაგიჟებ კაცო? უმივალიკთან ხო უნდა დადგა ნაგვის ყუთი? ხო. ხო და ეგრევე ჩაყრე იქა რა, რა პრობლემაა? აა. ხო. ხო რა სპეციალისტები თქვენ ხართ ხო, ის ქვიშა კიდე რაც მოგჩა ის ქვიშა კიდე გავიყიდე ისე სპალნაში დავყარეთ ქვიშა. სპალნაში რა უნდა ქვიშას კაცო? ე, როგორ რა უნდა ე? როგორ არ უნდა კაცო? ნუ გადავყევ. ეს არ მოგატყუებ. ეს არ მოგატყუებ. ჩვენ აბა პროფესორი, პროფესიონალები. რა უნდა გეკითხები აბა იქ ქვიშას? რა უნდა და ეხლა ბავშვი ითამაშებს კაცო, გადმოვა გვირაბებს გაიყვანს. რაღაცა მანქანა პატარა ცოტა მიჩი აბა ეს ჩამიყვანო, ჩაიყვან, ვერ ჩაიყვან. არა, მე იმას მოგიტან მე შენ. ჩემ ბავშვს აქვს რა პასკებს აკეთეს პატარა ვიდროები ეს ჩაყარე ე პასკა რაღაცა იმას იძახი ცხოვრებ. მერე დავაწერინე ფურცელზე რა პასკა რაღაცა ქენიო თუ რაღაც. დავაწერინე მოგიტან. ხო, კარგი, კარგი, ხო, აი მაგარი ის არის. ეს არ მოგატყუებ. სპეციალისტები თქვენ ხართ ჩვენ უფრო იცით ხო. ხო და იბა ის რა ქვია, რა მინდა ახლა კიდე რო გითხრათ. ის რო გთხოვეთ რომ საბავშვო ოთახში ახლა. ხო ის და ბავშვს მაინც თავისებური ის უნდა. ფაქისი ფსიქიკა და რაღაცა, ხო და მინდა რომ ჭერზე იყოს ვარსკვლავები. ვარსკვლავები ხო, ჭერზე რო იყოს საბავშვო ოთახში. ისა. ეხლა ვარსკვლავები რა ეხლა სულ ვარსკვლავები ვერ იქნება რა ეხლა. ვარსკვლავები იქნება, მაგრამ ვარსკვლავებიც იქნება, ესე ღრუბლებიც იქნება, მზეც იქნება, ელვაც იქნება, ეხ რაღაცა ჭერზე ხო ეხლა ვარსკვლავები თან ღამე იქნება უფრო, ღამე უფრო გამოჩნდება დღე. ხო. ეს ბიჭი არ მოგაწონს. ის რო იყო მესამე რო იყო თქვენთან ის სად არის კაცო ის რა ერქვა იმას? ვინა? ზურა, ხო ზურა. ზურა! ხო, სად არის ზურა? ზურა, ჰე, ზურა. აი ეს კედელი რო ინგრეოდა გახსოვს? კი, როგორ არ მახსოვს. ხო, ხო გახსოვს. ინგრეოდა. ავაშენეთ დაინგრა, ავაშენეთ დაინგრა. ხო, ხო და ავაშენეთ. და მერე ზურა სად არის? კაცო? ზურა! ხო, სად არის ზურა? აქ არის კაცო, ზურაც აქ არის. ზურა! კი არა კაცო, დიახ. ხო, აქ არის ზურაც აქ არის. ო, ეს ბიჭი არ მოგატყუებს. მე ხო იცი, მე ტყუილები არ. ეს რა არის კაცო? რა არის? ლუსტრას რა უნდა ძირს კაცო? რა გინდა კაცო? როგორ ამიდა ამას რა უნდა იატაკზე კაცო ლუსტრას? მოდი ახლა, მოდი. მიდი რა, ხო, რა. ეს ლუსტრა რო ზევით დამეკიდა, ვიღაცა ჩამოგიჩვევს წყალს ზევით მეზობელი დაგიჟანგდება, გაგიფუშტება და აქ რა გონია ცუდად გაანახე? კიდოს ეხლა ამას შენ ფეხს თუ არ წამოკრავ, ეს თვითონ არ წამოკრავს ფეხს, იდება თავისით. თან უსაფრთხოა კაცო. ხო, რა ზევით ვიცი. რა კიდე რა იცი, ჩამოვარდენ სად მიდიხარ? ხო, რა ვიცი, სპეციალისტები თქვენ ხართ თქვენ უფრო იცით, რა ვიცი. მაგრამ ის რა არის თუ იცი? იქ რო შემოდიხარ შემოსასვლელში. უნიტაზს რა უნდა იქ შემოსასვლელში კაცო? ხო, აი. და იქ რა უნდა უნიტაზს ხო, უნიტაზში. ხო, მართალია ეს კაცი. არ მართალია, ჩვენ ხო. სულ ხელოსნები კი არ ვიყავთ, მხატვრები ვართ ორივე. ჩვენც გვეხამუშა თვალში რა, რო შევხედეთ. მართალია, მაგრამ ის არის, მეჩვევი მერე კაცო. შენი როა მეჩვევი, თვალი შეეჩვია. პალიტრა, პალიტრა. შეეჩვია თვალი. ხო, რა გენდობ. თან ქალაქში მარტო შენ გექნება. ხო. არა, ორიგინალურია. სხვა გინახავ? არ მინახავს. მარტო შენ გექნება, რა მარტო შენ გექნება, ორიგინალურია. ხო, და რა ვიცი და. ეს არ მოგაწონს. და ის რა ქვია? ესეთი ბიჭია რო. სპალნაში კაცო. ხო. კაფელი როგორ გააგარეთ სპალნაში კაცო? სპალნა სპალნაში კაფელს რა უნდა? ჰა, გითხარი რომ შპალიერია თუ ეგ შენ გითხარი შპალიერია თუ. შენ მიდი რა, აზე არა ხარ რა მითხარი, რა მითხარი? გითხარი რომ შპალიერია რა ხო და შპალიერი, შპალიერი და უნდა გაგვეკრა ისა გრძელები თეთრი რო არის რა ძანატებს. ეგ არ უნდა გაგეკრა კაფელი, აიჩემა კაფელი. მე კი არა, შენ ავიჩემ. რა ავიჩემი, შენ აიჩემი. შენ აიჩემ, შენ აიჩემ, მე რა ავიჩემ. შენ აიჩემ, შენ აიჩემ, შენ აიჩემ, მე არაფერი არ მიჩემებია. შენ აიჩემ შენ აიჩემე რომ მე ავიჩემე. მე ავიჩემი, აიძახი შენ და მე მოიცა, მოიცა. ბოლოს ბოლოს გამაგებია, შენ აიჩემე თუ შენ აიჩემე კაცო. გაიცა კაცო ერთ, შენ აიჩემეს მეუბნები შენ და მე ავიჩემეს ჩვენ ავიჩემე? ჩვენ ავიჩემეთ რომ მაინც ავიჩემე. აი ეს მომწონს. ხო, აი აი ეს ოთახი მომწონს. ეს კარგად გაიკეთებიათ. ყოჩა, აი ესე კაია. ეგა კარგია, ხო. ეგა შენი არ არის ეგ მეზობლის ოთახია ეგა გამოდი აქ. ეგ რა ისე დაგვაგე და აგური დაგვაგე როგორ არა ჩემი კაცო ცოტა ვიცი. ეგ მეზობლის ოთახია და ეს კედელი მოვანგრიეთ, იმიტომ რომ ვიწრო იყო ჰაერი არ მოძრაობდა და მოვანგრიეთ რომ ხო რა რა კაცო ამოაშენებ კაცო ეს. ამოაშენებ, მერე დღეს ვერ ამოაშენებ. ხო, აბა რას დღეს ვერ როგორ ამოაშენებ? დღეს ვერა. რატო მერე დღეს ვერ ამოაშენებ დღეს კაცო? ვეღარა კაცო, აბა დღეს ვერა კაცო. დღეს რატო კაცო? რანაირად ვეღარ მოასწრებ, დღეს შაბათია კაცო. მე რა შაბათი როა კაცო? მე შაბათი რო შაბათი შოუ არ იწყება დღესა? შაბათი შოუ იწყება დღესა. შაბათი შოუ იწყება. შაბათი შოუ შაბათი შოუ იწყება.